მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ვიმყოფებით ჩვენ ძმასთან, ჩვენ მეგობართან M პაკეტი, M4, M3, M2, M1, ბექა ლავრელაშვილი და დღეს გვექნება უსასწაულესი ბეთლი. გილოცავთ ხალხო, კი არა და მოგესალმებით ყველას. როგორ ხართ, რას შვებით? რევაზას არხი გამოვიწეროთ და დავალაიქოთ. და მეგობრებო, არ დაგავიწყდეთ, ბექაც დადებს თავის არხზე ვიდეოს და მიმდინარეობს, რა თქმა უნდა, ბექა თავის ვიდეოში იტყვის თავის გათამაშებასთან დაკავშირებით, მე არ დავარეკლამებ, იმიტომ რომ თვითონ სტრიმზე არ დაარეკლამა. პრომოკოდი გახლავთ დეპოზიტის დროს LCC. მე კამერას ნიშავ. პრომოკოდი გახლავთ LCCSGO, ხალხო, გათამაშება მიმდინარეობს ჩემთანაც და ბექასთანაც, ანუ მე მაგალითად ესე მაქვს დაყენებული, რომ 5 დოლარიანი M4 მაქვს. 10 დოლარიანი დანა და 15 დოლარიანი 1100 დოლარიანი გამა დოპლერი თამაშდება 15 დოლარის დეპოზიტის დროს. სკინებს ვეუბნები. აგერ ეკრანზე ხედავენ, 15 დოლარის დეპოზიტის დროს სამ გათამაშებაში ავტომატურად ერთვებით, 10 დოლარის დროს ორ გათამაშებაში, 5 დოლარის დროს ერთ გათამაშებაში. პრომოკოდი აუცილებლად გამოიყენებთ, კომენტარებში იქნება აპინული, წარმატებებს გისურვებთ ყველას და დღეს გვექნება რამდენი გაქვს ბექა ბალანსი? 16600. კარგი. ეხა უყურეთ ხალხო როგორ უნდა ჩაუდო ხახაში. ლორი. 16000 რამდენი თოა? აი ესე ტელეფონში არის ვიდეოს გადა. 16 შეჩემა, 16600. 16000. არა, მურთოს წერ შეჩემა, მერე დამავიწყდება ხო წასვლაზე. 16600 გვაქვს მეგობრებო ბალანსი და რაღაც იდიოტობები არ ქნა რა გთხოვ. კარგი, პრაივატს ვაკეთებ. ბექა, ჩაგიგდე. ჯერ ეს გავაკეთოთ 8000. ჩაგიგდე. მანდ ვიზო. მინ 8000 და შენი ამოვარდება შეჩემ. მიდი აბა. 8900. გავაკეთებ ეთლი. ეგ არის. გთხოვთ. მარცხნივ არ მე. არ არსებობს რომ მომიგო. ვაიმე. კაი, მომისმინე. რომელიც მოვიგებთ? აჯიმანიებს აკეთებ წაგებული. შენი ინვენტორიდან ნავაჯარო გაქვს მარბլ ფეიდი იმას იგებს. ვინც მოიგებს? ხო. თუ არ და მე გაძლევ. კარგი. კარგი. გთხოვ. შენ თუ მაგ შეგენაცვალე! ვაიმე, ვაიმე, როგორ დაგენწრა შენ. გთხოვ დრაგოლორი, გთხოვ დრაგოლორი არ დაუკვდე. გეხვეწები ნავაჟა არ წავიდეს ჩემი ინვენტორიდან. გთხოვ. ვიდეოშივე. ტიპი რა უნამუსოა ბიჭო, ნავაჟას მახევს ძმა. ჯერ ვიდეო არ გადამიღე ამას და რამე რო არ ამახიოს ამ ბოზმა. გეხვეწები დრაგოლორი დამიგდე თუ არა და შენ მაძლევ. ხალხო, თუ არა და შენ მაძლევ. კი, კი. ვამბობ, შეჩემა გაძლევ. კაი, ვაიმე ხალხო რა 10 კეისი დარჩა გთხოვ ფეხზე უნდა წაგვიდგე. გთხოვ. ვაიმე ბიჭო საწყალი. გამოტან. ამის ამ ბეთლის მერე გათანაბრება მინდა კიდე. არა, რა თანა. რატო 8000 გვაქვს კიდე სათამაშო, შეჩემ აძინ-აძინ იქნება რა. ჯამში ვინც მოიგებს ის იგებს. დრაგოლორი დამიგდე, გთხოვ ამ ბოზის ხახაში არ ჩავარდე გთხოვ დრაგოლორი, გეხვეწ ყლეს. ბიჭო, აი, პროსტა რა პროცენტი ქონდა რომ დაეგდო, ანუ რა ყლე რაღაცაა ტო, ჩაგიჯვი ბეთლში. გეხვეწები, გთხოვ. გთხოვ. შენ ატაკა შეატაკე რევას ხახაში გატაკე. კაი, რამდენი გექნება ამის მერე ბალანსი მთლიანი გავაკეთოთ. აა, მთლიანი გავაკეთოთ არა ის, ბევრი მაქვს მე ბალანსი. მეც ბევრი მექნება 22000 მაქვს შეჭ. ეხა ბოლო კეიჯი თუ არ დავაგდო მე ვიყო ნაბოზვარი სულით. ხარ? გილოს აა, გამოიღე! შეახვარო! გამოიღე შებოზო, მოჯმი ნავაჟა. რა ყლია? შებოზო, შენ გამოიღე აგერ ჩემი პატარა 80 კილოგრამიანი და ვაიმე გამოიღე, შენ განდონე. აი, შენ გენაცვალე! გამოვხლევდები! ვაიმე რა იხბალა ბიჭო! გამოვხლევდები! არ მჯერა? გამოუშვი დანა, მიდი. ვიდეოშივე. შეჩემ, და ვიდე ჩაერთო? არა, მე აგერ გავყიდე ინვენტორი 55000-ის. რეპლეის უყურებ, რეპლეის ეგ 54000 მაქვს ბალანსი. გამოუშვი, მიდი შეჩემ. 20000 მიდი. აღარ თამაშობ. ხომ ეთამაშებოდა? წეღან ხო აღარ გინდოდა? მეგობრებო, არ დაგავიწყდეთ ასევე პირად სვაპი, რომელიც ჩვენი ერთგული სპონსორი გახლავთ ასევე, მიიღებთ 35%-იან დანამატს პირველი ტრეიდის დროს, ასევე ძალიან ბევრი ბენეფიტები არის, უფასოდაც გშუქნით 10 დოლარამდე, შეგიძლიათ აიღოთ ჩვეულებრივად, შეგიძლიათ გამოიყენოთ, ძალიან სანდო საიტი არის და არ დაგავიწყდეთ პრომოკოდის გამოყენება პირად სვაპზე, ჩემი ერთადერთი და განუმეორებელის LCCS Go-ი, შეგიძლიათ აი ეგ ჩაწეროთ და გამოიყენოთ. კაი, აღარ მინდა დანა, ძმაკაცურში გიტარებ, კაი, ვსო. რა ძმაკაცურში? რა, მისაღებზე არ დაგაყენო, შებოზო. კაი, მომისმინე, 20000 გაქვს ბალანსი, 20000-იანი გავაკეთო? გავაკეთეთ ხალხო 12000-იანი ბეთლი. შემოეთრიე. მეტი კეისი ვერ ჩავდებ, ეხა 20 არის მინიმალური. ხო, ხალხო, ეხა თან ვუგებთ, თან ვიტყვით, რომ გათამაშების ჩასართავად გამოიყენეთ ჩემი პრომოკოდი, რომელიც მოგცემთ 10%-იან დანამატს და სამუფასო კეისს გაძლევთ ისე რაც. ტიპი რა იღბალა ეხა სანამ ჯერ. ეხა უყურე ვაფშე. ძალიან იღბალა. მომისმენე, დაბუსტული კეისები ჩავხდე შეჩემა. ანუ დაბუსტული გაქვს იღბალი შეჩემა. ვაიმე ბექა. ძალიან იღბალა ხარ. 3000 დოლარი დავუგდო. აღარაფრის აღარ მჯერა აქ. ძალიან იღბალა ხარ. უყურე. ხალხო, შეხედეთ გემუდარებით. ბიჭო, დრაგონლორის იღბალი აქვს დაბუსტული. ნა, შეჩემა, ჯესპერ მოუდი აქ ჩართული იღბალზე. ანუ ჩართ რა გინდა ეხა ამ ბეთლს მოიგებ იდიოტო. წესი. აუ, ეს ბეთლი რომ მოვიგო მაინც აღარაფრის აღარ მჯერა შეჩემა ის ისეთი დრაგონლორი დაგიგდო. აუ, ნახე შეჩემა რამდენს გიგდებს, არა მე შეიძლება დრაგონლორი დამიგდო. აუ, ეხა შეგაგინებ შენ მართლა უკვე ზედმეტები მოგდის. და დრაგონლორს დამიგდებს მე ვიყო ბოზი. აი ზეპირად არ არსებობს. ზეპირად ვიცი გეუბნები, გეუბნები ეხა. არ არსებობს. რაზე გინდა მაზიან? ერთი დანა უკვე კაი გაპატიე. მისაღებზე არ დაგაყენე. რაზე გინდა მაზიან რომ დრაგონლორს დავაგდო. რა დანა შეჩემა. ეხა 900 დავაგდე, მოიცადე, მოიცადე. არ თქვი რას ხოდს თამაშობ? არა, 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 ეხა ყლეო. რა? ანუ ეხა თუ მომიგე რას ხოდია? ხო, რას ხოდია თუ მომიგე? ხო გითხარი 30000 დოლარი გაქვს გილოცავ. 18000 დოლარიანი დავაგდე რევასთან. ბექა მესამე ბეთლი გვიწევს 27000 დოლარი მაქვს დაგენძრა. რა მესამე ბეთლი გიწევს შენ შიკყვა. ორ დრაგონლორს მიგდებს შენ. ჩემი დედა ჩემი თუ გინდა ოთხი ბეთლი მეთამაშე შენ შიკყვა არ გაქვს. ჩემი დედა ვატირე. წინაზე რაც მოუგე ხალხო ჩამიდო? აუ რა. კიდე ერთი დრაგონლორის დავუგდე, მიდი რა. კიდე ერთი დრაგონლორი დავუგდე. გაგაუგუნებელ. კიდე ერთი დრაგონლორი დავუგდე, შენ ნაბოზვა რო ქეისო ჩაგაჯვი სულში და გიხმარე. რა ნაბოზ წეღან რამდენი წიწუწულა იმის დრაგონლორები დაუყარა ძმა. წეღან სულ ბოლო ყუთში დააგდე ხო დრაგონლორი? ხო. აუ, მოვიდა ის დროს რომ ვაწოვეზდი და ჩაწვი რა ესე გაატირე. ბოლო ბეთლიც? თუ გვეყო. აუ რა 51000 დოლარი გადავკეცე. ხო, 51000 დოლარი მაქვს ეხა არ ჩაგიდებ ხახაში. მოდი აქ შე ბოზო. რა მოდი 1000 დოლარით მეტი მაქვს. მაშინ პროსტა ვიყო შენ ვიდეოში? ბოძო. ხო, პროსტა. ჩაუსვი მუხა! ჩაუსვი ამ ნაბოზას, ჩაუსვი დიდად გამიდიდე. მუხა, ჩაუსვი. მუხა ჩაუსვი. მუხა ჩაუშვი ამ ბოზს. კაი ბიჭ. კაი ხალხო, მოკლედ, შემდეგი არა, არა, ვსო, დავიტოვოთ. ხალხო, დავიტოვოთ და შემდეგისთვის ხო, ხალხო, დაგვიწერეთ კომენტარებში შემდეგში რა ქეისები გამოვიყენოთ, პრომოკოდი ყველაფერი. საბოლოო ჯამში მოგებული ვინ დარჩა? მე. ხალხო. ხალხო, აღწერაში არის ჩემი პრომოკოდი, მოკლედ გათამაშებას წარატებებს გისურვებთ ყველას და შემდეგ ვიდეომდე..